გამარჯობათ. მინდა გაჩვენოთ ერთი საინტერესო საიტი, რომლის სახელწოდებაცაა People String. People String არის ამერიკული საიტი და თავის მომხმარებელს უხდის 75% თავისი მოგებიდან. არის იგივე საიტი როგორც Facebook-ი და Facebook-ში ყველამ ვიცით, რომ არავინ არაფერს არ იგებს, არავინ არაფერს არ გვიხდის. თუ იგივე ვარიანტით და იგივე მონდომებით მოვიხმართ Facebook-ს როგორც People Strings როგორც Facebook-ს და მოვიწვევთ მეგობრებს და გვეყოლება გაიზრდება ჩვენი მეგობრების სია, გაიზრდება თანხაც. საკმაოდ კარგი თანხის მოგროვება შეიძლება People String-ში. თუ ის როგორ გროვდება People String-ში თანხა, ამაზე ვიდეოს ბოლოში ნახავთ როგორ კეთება, როგორ იზრდება თანხა ჩვენი მოწვეული მეგობრების, ჩვენი მონაწილე მეგობრების შემდეგ. ეხლა გაჩვენებთ თუ როგორ ჩავეწეროთ ამ საიტში. აი აქ წერია ჩემი ლინკი. და აი ეს ლინკი იქნება ქვემოთ YouTube-ში, შეგიძლიათ დააკლიკაროთ იქ და შეხვიდეთ ავტომატურად მოხვდეთ აი ამ საიტზე People String. აი როგორ ხდება ეს? შევიტანე აქ და მოხვდებით აი ამ საიტზე. შემდეგ რომ ჩავეწეროთ ამ საიტში, ვაჭერთ აი აქ. აქ ჩავწერთ ჩვენ usernames. მე უბრალოდ ჩავწერ ესე უბრალოდ სიტყვებს და გამოდის ორი კარტელა. ეს არის ფასიანი კარტელა, რომელიც ჩვენ არ გვაინტერესებს და ეს ზემოთა არის უფასო კარტელა. დავაჭერთ აი აქ და ავტომატურად გადავდივართ საიტზე, სადაც უნდა ჩავეწეროთ. მაგალითად, აქ ვწერთ, აქ გამოჩნდება, სულ ზემოთ გამოჩნდება იმ მეგობრის ნიკნეიმი, ვისთანაც ჩვენ ვეწერებით. ესე იგი, ჩემი ნიკნეიმი გამოჩნდება თქვენი სიის თავში. შემდეგ ვწერთ ჩვენს usernames, password, აქ emails, აუცილებლად emaილი, რომელსაც ხმარობთ. აქ ვწერთ ჩვენს სახელს, გვარს, მისამართს, ყველაფერს ამას, რაც შეეხება აი ამ სიას, აქ იწერება ყველაფერი სიმართლე, რაც საერთოდ ყველგან უნდა ჩაიწეროს ზუსტად, მაგრამ აი აქ უნდა ჩაიწეროს ინგლისური ასოებით, როგორც თქვენ პასპორტში, თქვენი სახელი, გვარი, მისამართი, რომ როცა მოვა დრო ფულის გადახდის, თქვენ შეიძლება ფული ვერ აიღოთ. შეავსებთ ამ სიას ყველაფერს და დააჭერთ აი აქ. აი აქ. და მოხვდებით პირდაპირ საიტზე. აი, პირდაპირ მოხვდებით აი ამ საიტზე. როგორც კი მოხვდებით, ჩაეწერებით ამ საიტში, უნდა ნახოთ თქვენი იმეილი, რომ და კონკრეტოთ თქვენ იმეილზე მოსული წერილი, აი თვითონ people string-იდან. როგორც კი შეხვალთ თვითონ ამ საიტში, გამოჩნდება აი ეს ვიდეო, რომელიც გვიხსნის თუ როგორ გავალამაზოთ ჩვენი საიტი და რისი გაკეთება შეიძლება აქ. აქ ინგლისურად ლაპარაკობს, მაგრამ შეიძლება ყველაფრის გაგება თუ როგორ კეთდება არის ძალიან ადვილი. დააკვირდით ამ ვიდეოს ბოლომდე და ყველაფერს აი აქ მეც შევიტანე ჩემი საიტები და რა საიტებიც მაინტერესებს, მაგალითად აქ შეიძლება შეიტანოთ Facebook-ი, პოჩტა და ყველაფერი.. ეხლა თუ როგორ კეთება ფული. აი ეს არის ჩვენი თანხა და აი აქ არის ჩვენი პოინტსები. მაგალითად შეგიძლიათ შეხვიდეთ. აი აქ წერია შოპინგი. აქ სხვადასხვა სია არის შოპინგის და აქ შეგიძლიათ აირჩიოთ, არა აქვს მნიშვნელობა რომელს აირჩიებთ, დააჭიროთ ხელი ერთს, შემდეგ აქ დააჭიროთ ხელი და როცა შეივსება აი ეს, აქ შეივსება, აი დაამთავრებთ შევსებას, უბრალოდ გამორთავთ და აი აქ პოინტებზე მოგემატებათ თანხა. მე დღეს ყველაფერი ეს გავაკეთე, ცოტა ერთ ნახევარ საათის უკან და ამიტომ მე არაფერი არ მომემატება, უბრალოდ გიჩვენებ თუ როგორ კეთება თანხა. გამოვდივართ აქედან. შემდეგ შევდივართ აი აქ და ვაჭერთ აი აქ. აქ კეთება ფული, აქ ეს თამაშები ყველაფერი დაკავშირებულია Facebook-თან, მაგრამ აქაც შეიძლება ფულის გაკეთება. თვითონ People's Ring-ში გერიცხება თანხა. აქ არის ეს სამი თამაში, ამ სამი თამაშის გაგება არის ძალიან ადვილი, მაგალითად დავაჭერთ აი აქ, გამოდის ეს ბაბუა და ვირჩევთ რომელ ხელში მალავს ფულს. ამ თამაშს ვთამაშობთ ყოველ ნახევარ საათში. თუ მოვიგებთ და ვნახავთ ფულს, გვაძლევს 30 პოინტს. და ყოველ ნახევარ საათში შეგვიძლია ამ თამაშის თამაში. შეივსება აი აქ ჯერ კაცი ცდილება. შეგვიძლია დავაჭიროთ. მაგალითად აი ვეძებთ რომელ ხელში მალავს თანხას. მე ჯერ არ შემიძლია თამაში, იმიტომ რომ ვითამაშე უკვე მე ეს. და უნდა დავუცადო 16 წუთი, რომ ვიდრე შემდეგ კიდევ ვითამაშო. შემდეგ არის ეს რუსული რულეტკა, აქ შეგიძლიათ დააჭიროთ ხელი იტრიალოთ რულეტკამ და რომელ პოინტზე, რამდენ პოინტზე დაჯდება იმას მოიგებთ. აქ ამ თამაშს შეგიძლიათ ყოველ დღეში ერთხელ და აი აქ კიდევ არის ერთი თამაში, ამ თამაშს შეგიძლიათ დღეში ორჯერ. ყოველ ოთხ საათში. არის ძალიან ადვილი ყველაფრის გაიგება. შემდეგ კიდევ თანხა როგორ კეთება? აი აქ არაფრის აკრეფა არ არის საჭირო, რამე რო დაწეროთ არ არის საჭირო, უბრალოდ დააჭერთ მოძებნას და გემატებათ აქ პოინტები. თვითონ შეხედავთ თუ როგორ გემატებათ პოინტები. მე ყველაფერი ეს გაკეთებული მაქვს და ამიტომ არაფერი არ მემატება აქ. შემდეგ არის კიდევ მაგალითად დავაჭერთ ხელს აი აქ. და მოხვდებით ჩვენს მეორე დაფაზე, საიტის მეორე დაფაზე, სადაც ყველაფერი არის ძალიან მარტივი. აქ არის ჩვენი პოჩტა, აი ამ პოჩტაში თუ ერთხელ დავაჭერთ ხელს და შეივსება პოჩტა, შევალთ პოჩტაში დღეში ერთხელ, გვაძლევს კიდევ აი ამ უბრალო მოქმედებისთვის გვაძლევს points, 10 points. აქ არის სხვადასხვა მაგალითები, მაგალითად როგორ გაალამაზოთ თქვენი საიტი და ყველაფერი თქვენი მეგობრები და ყველაფერს გაიგებთ, არის ძალიან მარტივი.